თავიდან ბოლომდე რო გაქვს კოჩონ, აქედან იქამდე გაცურავ? მუმია? მჰმ. გინდა გაგიმაზოთ ჩემ გამომწერებთან ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარის ავტორებთან, თუ ვერ გავცურე მუმიასავით სულ მთლიანად გასკოჩილი, გადავხდი 30 ლარს. კი ომარ, ხელები კარგად შემიბოჭე. აი მე მგონი ეხლა დაუმარ. არა, არა, სტარტზე. ჰო! ახ, შე! რა რიჩ. და იგი მიიწევს მიუახლოვდა 15 მეტრიან ნიშნულს. და გადალახულია 15 მეტრი, შემდეგი დაბრკოლება 25 მეტრი. ვნახოთ როგორ გაართებს ამას თავს. ზაკო ამხლევებს გვერდიდან, შესანიშნავია. ჯერჯერობით აი ტემპი დააგდო. გვერდზე წინ არის. 25 მეტრიანი ნიშნული დაძლეული არის. დარჩა მეორე 25, რომელიც ყველაზე რთულია მოგეხსენებათ სურვაში ბოლო მეტრები. მიიწევს წინ. ბოლო 15, ნიკუშ ბოლო. აუ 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 გახია ბილიკი. სათვალეთ გამძვრალი აქვს მე მგონი. ბოლო 15 მეტრია დარჩენილი. უახლოვდება ნელა 5 მეტრიან ნიშნულს. ნუ თუ შეძლებს იგი ამას. ეს არის წარმოუდგენელი რაღაცა, რასაც ის ჩადის ეხა. სალო დაამტვრია ბილიკი, რა ენაღლუო მაგისი არ არის. ნიკუშ 5 მეტრი, ნიკუშ! გააჩერე შეჩემოსია. მაგრა დახმივიდა. აბა დაიკავე შეჩემა. კიდე გაიკარგე. აბა ნიკუშ ასე მიკროფონია მოწეული. ადვილი იყო, ბრატ.